იყო თვალსაჩინოდ დასჯა, გამასხარავება სასულიერო პირების წვერის გაკრეჭვა, იყო ყაჩაღური თავდასხმები მონასტრებზე, პირდაპირ ყაჩაღური მკვლელობები. სასულიერო პირების წინაშე დადგა საშინელი, ასე ვთქვათ, არჩევანი. ან უნდა მიეტოვებინათ თავიანთი საქმიანობა. კომუნისტები არ აკმარებდნენ ის, რომ მხოლოდ სახლში წასულიყო და ეკლესიაში აღარ ემსახურა. ბევრი ძალადობით გამოიყვანეს და საჯაროდ უნდა დაეგმოთ, როგორც მიტინგზე, ასევე გაზეთში. ძალიან ცნობილი და ღირსეული ხალხი წერენ, რომ აი ჩვენ ვატყუებდით ხალხს, რომ ღმერთი არსებობს და სარგებლობით, აი იყო ეს გულსატკენი ამბებია რა, ასე ვთქვათ, უარყოფა. ძალიან ცოტა, რომელიც არ დაუხრეტია და გადაასახლეს. ალბათ აი ამ სრული რაოდენობიდან იქნება ალბათ 7-8% სახელმწიფო ღალატის მუხლითი ჭერდნენ. ხო, ფაქტიურად ესე ამ ხარისშია აგიტაცია, პროპაგანდა, საბჭოთა ხელისუფლების დამხობის მიზნით. და სხვათა შორის შემდგომ უკვე შედარებით რო შერბილდა უკვე მეორე მსოფლიო ომის მერე მდგომარეობა, ბევრმა მოისურვა დაბრუნება. სასულიერო ხარისხში კათოლიკოს პატრიარქ კალისტრატეს დროს განცხადებები შედიოდა, რომ გთხოვთ აღმადგინოთ სასულიერო ხარისხში და კალისტრატემ ვინც საჯაროდ ან დაწერა ან დაგმო ღმერთი, იმათ აღარ აღუდგინა ხარისხი. მაგრამ ვინც თქვა შიშის გამო მიატოვა და საჯაროდ არ დაუგმია, მოხდა მათი აღდგენა.